დიახ, მოგესალმებით, მადლობა შესაძლებლობისთვის. მე ვფიქრობ, კითხვა თუ რას აკეთებს პარტია და რას აკეთებს ნებისმიერი საქართველოს საღად მოაზროვნე მოქალაქე, კი ბატონო, ისმის ხშირად ეს კითხვა, მაგრამ პასუხიც არის უკვე ძალიან გასაგები. ყველაფერ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში. ყველაფერი შესაძლებლობების და შეუძლებლობების ფარგლებშიც კი. კეთებ იმისათვის, რომ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება ციხიდან და მისი გადაყვანა საზღვარგარეთ შესაბამის ჰოსპიტალში მოხდეს რაც შეიძლება სწრაფად. ამისათვის მთელი ცალკეული სხვადასხვა ფრონტები არის გაძლიერებული ამ საკითხთან მიმართებაში. თქვენ ახსენეთ აგერ სხვადასხვა ფორმატები, რომელიც გამოყენებულია, ოჯახი თავის მხრივ აქტიურობს, პოლიტიკური პარტია თავის მხრივ აქტიურობს, საერთაშორისო საზოგადოების მობილიზაცია სულ უფრო და უფრო მზარდი ხდება, სამოქალაქო საზოგადოება სულ უფრო და უფრო მკაფიო თავის მოთხოვნებში, სახალხო დამცვები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი, დღევანდელი ჩემი აქ ყოფნის კვალობაზე შემიძლია გულწრფელად გითხრათ, ნათია, მესამე დღეა უკვე აქ ვარ, ეს არის საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც იძლევა შესაძლებლობას შევხვდე პრაქტიკულად ყველა იმ გავლენიან ადამიანს ევროპაში, რომელსაც უდიდესი გავლენა აქვს ევროპული პოლიტიკის ფორმირებაზე. ეს იქნებიან მოქმედი ბიუროკრატები ევროპის სხვადასხვა სტრუქტურებში, ევროპის წევრი, ევროკავშირის წევრი ქვეყნების სხვადასხვა თანამდებობის წარმომადგენლები თავთავიანთ ხელისუფლებიდან, თუ უბრალოდ გავლენიანი ექსპერტები და ჟურნალისტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორც შვედები, გერმანელები, ამერიკელები, პოლონელები, ლიტველები თავისთავად, ესტონელები, ლატვიელები. დაიწყო და დამთავრდა აი დღეს მთელი ეს კონფერენცია მიხეილ სააკაშვილის საკითხით. ვინაიდან ყველას ესმის უკვე, თუ კი აქამდე იყო ცალკეული ადამიანებისთვის, იცით, საკითხის გარშემო ბუნდოვანება, რომელიც ეხებოდა მიხეილ სააკაშვილის პატიმრობას, საზღვარგარეთ ჩვენს პარტნიორებს ვგულისხმობ და ზოგი ხედავდა ამ საკითხთან დაკავშირებით ჭიქას ნახევრად ცარიელი სახით და მავანი ხედავდა ჭიქას ნახევრად სავსის სახით, დღეს არის სრული კონსენსუსი და კონსოლიდაცია ხდება ძალებისა ჩვენი აქტიური, მათ შორის თქვენი აქტიური ჩართულობითაც, ხო, მედიის წარმომადგენლების, რომელიც ძალიან დიდ როლს თამაშობენ. ყველა ვაცნობიერებთ, რომ უკრაინაში მიმდინარე ამ ბრუტალური ომის კვალდაკვალ შეუძლებელია ქვეყანაში, საქართველოში არსებობდეს პოლიტიკური პატიმარი მიხეილ სააკაშვილის სახით, თანაც იმ მდგომარეობაში, როდესაც იგი ებრძვის სიკვდილს და იბრძვის სიცოცხლისას. მაგრამ ნიკა, ძალიან ცოტა დრო გვაქვს ჩვენ ყველას ერთად და აქედან გამომდინარე ვკითხულობ, აი პარტნიორების პოზიცია გასაგები, არავის არ მოეწონება ევროკავშირში, რომ ადამიანს კლავენ და ეს გასაგებია, მაგრამ აი დროში ვართ შეზღუდული და აი რა შეიძლება მოკლე ხანში გაკეთდეს, რომ მოხერხდეს მისი გაყვანა ქვეყნიდან. ამერიკელებიც ახსენეთ თქვენ და რას ამბობენ ისინი, რამდენად მოახდენენ ამას ამ თემებზე გავლენას, დიახ. მე მომთხოვა სიმართლის თქმის, არ იყო ასეთ ცალსახა პოზიცია დასავლეთში უკანასკნელი თვეების განმავლობაში, იმიტომ რომ ჩვენ პირველი დღე არ არის, როდესაც მსგავს შეხვედრებს ვმართავთ, ხო? სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ არ იყო მსგავსი ანალოგიური დამოკიდებულება. თვისობრივად არის შეცვლილი. თვისობრივად არის შეცვლილი დამოკიდებულება და რა თქმა უნდა ეს უნდა მოვიდეს ქართული საზოგადოების აქტიურობასთან თანხვედრაში, მაგრამ საერთაშორისო მეგობრების უდიდესი მხარდაჭერის გარეშე რატომღაც არსებობენ ცალკეული ადამიანები საქართველოში, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ საერთაშორისო სერიოზული მხარდაჭერის გარეშე შესაძლებელია ძირეული პრობლემების გადაჭრა და დღეს მიხეილ სააკაშვილისთვის სიცოცხლის შენარჩუნება და მისი გათავისუფლება სამწუხაროდ იქცა დიახაც ქართული ოცნების ხელში უმნიშვნელოვანეს რთულად გადასალახ პრობლემად და ამაზე ახლა ჩვენ თუ ვიდავებთ, უბრალოდ არ ვიქნებით მართლები. ეს ასე არის, არ აღმოჩნდა პუტინის ტყვის გათავისუფლება იმდენ პროცესი იმდენად ხანმოკლე, რამდენადაც თქვენც გინდოდათ, ნათია და მეც და მის ოჯახის წევრებს და თავად მიხეილ სააკაშვილს. ქართული საზოგადოების აქტიურობა დიახაც არის სახეზე მეტ-ნაკლები, ასე ვთქვათ, აქტიურობით, მაგრამ მერწმუნეთ არ ვერიდები, რაც არ უნდა გამაკრიტიკოთ ახლა თქვენც და სხვებმა საერთაშორისო მეგობრების მხარდაჭერის გარეშე. არა, არა მგონია ამ საკითხს ვინმე აყენებდეს ეჭვის ქვეშ. შეუძლებელი არის პარტნიორების ზემოქმედების გარეშე ამის მიღწევა. ამიტომ ვკითხულობ ბატონო ნიკა, რომ პარტნიორები დღეს უფრო მეტად ინფორმირებულები არიან, ყველამ გაიგო რა მძიმე მდგომარეობა და რა შეიძლება დღეს ჩვენ ვნახოთ მათი მხრიდან, რომ გადავარჩინოთ სააკაშვილი. საუბარი მიმდინარეობდა, იცით, ძალიან ხანგრძლივი ოლიგარქიულ რეჟიმთან დაკავშირებით, უკვე ღიად და დაუფარავად. ეხა დახურული ტიპის შეხვედრებია ასეთი ტიპის ფორმატებში, იცით თქვენ და ყველაფრის თქვის შესაძლებლობა მე არ მეძლევა, მაგრამ რა თქმა უნდა, ძირითად საკითხებს შევეხები. რაღაც ასევე კონსენსუსია უკვე ჩამოყალიბებული, რომ იმ ადამიანის წინააღმდეგ, რომელიც როგორც მინიმუმ აფინანსებს რუსულ პოლიტიკურ სისტემას საქართველოში ბიძინა ივანიშვილის სახით, რომელიც არის მხილებული არაერთხელ უკვე მჭიდრო კავშირში რუს ოლიგარქებთან, რომლებიც არიან სანქციის ქვეშ, არის გარდაუვალი აუცილებლობა. და ამაზე უკვე საუბრობენ არა ქართველი პოლიტიკოსები, არა ქართული სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, არამედ ევროპელი გავლენიანი პოლიტიკოსები. როდესაც ჩვენ მივისწრაფით თითქოს ევროკავშირის დიდ ოჯახში რომ გახდეთ სრულფასოვანი წევრი, აღარ მალავენ რომ ეს ქიმერა იქნება. ეს არის ბროლის ოცნება ქართველი ერის, არამედ ისტორიული მიზნები და ამოცანებია, ხო? ის, რასაც ვგულისხმობთ დასავლურ ფასეულობებთან და ღირებულებებთან დაკავშირებით, როდესაც ჩამოვარდება საუბარი. აი აქვე დღეს მაგალითად, მაგალითი მოიყვანეს, როდესაც თავის დროზე იულია ტიმოშენკო იყო პატიმრობაში უკრაინაში და ვერ შევატარებ ეხლა ქალბატონი იულია ტიმოშენკოს ფაბულას სისხლის სამართლის საქმის და მოგონილ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ შეთქმულ სისხლის სამართლის საქმეს ერთმანეთთან, მაგრამ მაშინაც კი, როდესაც დღესაც ყველა თანხმდება, რომ ქალბატონმა იულია ტიმოშენკომ მართლაც არ თუ სასარგებლო ხელშეკრულება, გაზის ხელშეკრულება გააფორმა რუსეთთან, ის მოხვდა საპატიმროში და ასოცირების ხელშეკრულება თავის დროზე უკრაინასთან ვერ გაფორმდა, მხოლოდ იმიტომ, რომ იულია ტიმოშენკო ყავდათ პოლიტიკურ პატიმრად. ეს ყველაფერი დღეს აქ ისაუბრეს, არ მინდა სახელების და გვარების ჩამოთვლა, რა თქმა უნდა, ყველაზე გავლენიანმა პოლიტიკოსებმა და პირებმა ევროპის კონტინენტზე. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ იანუკოვიჩმა უარი თქვა თვითონ პირადად ასოცირების ხელშეკრულებაზე და ზუსტად მაგ ქალაქში, ვილნიუსში იყო ის სამიტი, საიდანაც გაიპარა მაშინდელი უკრაინის პრეზიდენტი და უკრაინელი ხალხი დატოვა და მთელი პარტნიორები დატოვა იმედგაცრუებული. დიახ, იანუკოვიჩზე ვლაპარაკობ. დიახ, ამ მაგალითის მომხრობით და მოშველიებით რისი თქმა მინდა, ნათია, ძვირფასო მაყურებლებო, შეუძლებელია არავინ არათუ სერიოზულად, ელემენტარულ დონეზეც კი არ განიხილავს საქართველოს ინტეგრაციას ან დაახლოებას ევროკავშირთან, მანამ სანამ ქვეყანაში არსებობს პოლიტიკური დევნა და მანამ სანამ მიხეილ სააკაშვილი არის პატიმრობაში. ეს არ არის ლიტონის სიტყვები. ეს არ არის სიტყვები, რომელიც ემსახურება მოსახლეობის, ქართული საზოგადოების გამგრძელებას. ეს არის ის დამოკიდებულება, რომელიც ევროპელ პოლიტიკოსებს აქვთ. ამიტომ ის, რომ ბიძინა ივანიშვილი იქნება სანქცირებული და ეს პროცესი დაიწყება, უკვე არის საკმაოდ ხელშესახები. ხელშესახებია, ვინაიდან არავითარ შემთხვევაში საერთაშორისო საზოგადოება არ დაუშვებს, რომ ჩვენ დისტანცირდეთ ჩვენი ისტორიული მიზნისგან. ჩვენ ვართ პოსტსაბჭოთა სივრცეში, ჩვენ დიახა თავი დავაღწიეთ საბჭოთა კავშირს, ეს ესმით დღეს აქ ყველა ევროპელ ლიდერს, მაგრამ ჩვენ თანაბრად გვაშორებს ერთი ნაბიჯი უკან მოსკოვისკენ და ასევე ერთი ნაბიჯი წინ დასავლეთისკენ. რამდენად შევძლებთ ჩვენ გადავდგათ ჩვენი სანუკვარი ერთი დიდი ნაბიჯი წინ დასავლეთისკენ, ეს რა თქმა უნდა ქართულ საზოგადოებაზე და საერთაშორისო ჩვენს პარტნიორებთან არის პარტნიორებზე დამოკიდებული, მაგრამ საფრთხე რომ არის რეალური და გამოწვევები არის ეგზისტენციალური, ეს უდაოა, ეს ესმით აქ. საკითხს სვამენ მარტივად, ნათია. ყოფენ ცივილიზებულ ევროპულ საზოგადოებას შემდეგნაირად. ან დასავლეთი, ან დანარჩენი საზოგადოება. ეს ტერმინი არის დამკვიდრებული. კი ბატონო. The West or the rest. და ლაკმუსის ქაღალდი თუ სად დადგები შენ, გახლავთ ახლა უკრაინა. დიახაც, ტესტი არის უკრაინა. და ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ ვიქნებით სხვა დანარჩენებში. ჩვენ აუცილებლად ვიქნებით დასავლეთში და უკრაინის ომი რო განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის და სახელმწიფოებრიობის ბედს. ეს არ არის ახალი ამბავი, მაგრამ ეს ყველაფერი ესმით ჩვენს პარტნიორებს, ამიტომ ჩვენთვის ნომერი პირველი ახლა ამოცანა არის, ვინაიდან დრო მართლაც არ იწვევს და ჩანხტებით ამაზე, სწრაფად რაც შეიძლება დავიხსნათ მიხეილ სააკაშვილი იმ საფრთხისგან, რომლის წინაშეც იგი დადგა და მიხარია ადამიანურად, მეგობრულად და კოლეგიალურად, რომ ყოფილვარ თვენახევრის წინ, ორი თვის წინ მსგავსი დამოკიდებულება ორი თვის წინ სანატრელი იყო. პირდაპირ გეუბნებით, სანატრელი იყო მსგავსი დამოკიდებულება. და მაინც ბატონო ნიკა, ეს შეხვედრები თვენახევრის წინ, ორი თვის წინ რო ყოფილიყო, იმიტომ რომ რაც კრიტიკული გახდა პრეზიდენტის მდგომარეობა, მას შემდეგ რაც ექიმებს არ უშვებდნენ, აი პარტიას მაშინ რო დაეწყო ამ ტიპის მობილიზაცია, იმიტომ რომ დღეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დრო არის ძალიან ცოტა და დღეები წყვეტს მართლა სიტუაციას და რას აპირებთ ახლა თქვენ? პირველივე რას აპირებთ? ანუ ბრიუსელში ჩახვალთ, შეერთებულ შტატებთან იქნება კონსულტაციები, იმიტომ რომ ვიცით რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ამერიკის პოზიციას ამ ვითარებაში. რახან ამ კითხვას სვამთ, რომ პარტიას პირველივე დღიდანვე შეეძლო ამ საქმიანობის განხორციელება და არახორციელება, ესე იგი თქვენც ასე ფიქრობთ? მე მაქვს ეს შეკითხვა, რას აკეთებდა პარტია? დიახ. რას აკეთებდა და ყველაფერ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში ხო გეუბნებით და პასუხი პირველივე დღიდანვე, მაგრამ თქვენ ნათია გოქსაძეს პატივისცემა თქვენ მართლა თუ წარმოგედგინათ რომ პუტინის მტვრის გათავისუფლება შესაძლებელი იყო ერთ თვეში ან ორ თვეში, უბრალოდ ვერ დაგეთანხმებით და ამაში ვერ დაგეთანხმებათ თავად მიხეილ სააკაშვილს, ხო? პირველი სამი თვის განმავლობაში არ გახსოვთ რამდენი საპროტესტო აქცია გაიმართა, რა საპროტესტო სხვადასხვა ღონისძიებები იმართებოდა? ხო, მთელი ციკლი იყო საპროტესტო ღონისძიებების პირველივე დღიდანვე კი არა, პირველი სამი თვე ნათია. პირველი სამი თვე პარალელურად მიმდინარეობდა აქტიური თანამშრომლობა. ახლაც აპირებთ ბატონო ნიკა აქციებს თუ იქნება ჯერ ამ ეტაპზე კონცენტრაცია პარტნიორებთან და მოკავშირეებთან კონსულტაციების? ხო, ფრონტი გახსნილია, გაშლილია. პარალელურად ყველაფრისა იქნება ყველა შესაბამისი ღონისძიება. ახლა არის ერთობის დრო. მართლაც ერთობის დროა, იცით ახლა ჩასაფრებული ნიშნის მოგებით საუბარი წინ რას აკეთებს ნათია გოქსაძე იმისათვის რომ მიხეილ სააკაშვილი იქნეს დახსნილი, რას აკეთებს ნიკა მელიანი? რას ვაკეთებთ და მაქსიმალურად რაც ჩვენს ხელში ბერკეტია რომ ინფორმაცია მივაწოდეთ, ყველამ კარგად გაიგოს და მთელმა მსოფლიომ იცოდეს. რიტორიკულად ვსვამ ამ კითხვას, ნათია, შენ კი არ გისმენ პირდაპირ გაგებით ამ კითხვას. რიტორიკული კითხვა. ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე, ვისაც მართლა გული შეტკივა ამ ქვეყნის სტაბილურ განვითარებაზე, ხო? არის ამ პროცესში ჩართული. უბრალოდ დიახაც მესმის აქა-იქ ჩასაფრებული ადამიანების ისეთ ვთქვათ რაღაც ჩემის აზრით უადგილო გამოხტომები, ესეც უნდა ვთქვა ვისარგებლებ თქვენი ეთერით, რას აკეთებს პოლიტიკური პარტია ნაციონალური მოძრაობა? რას ვაკეთებთ პოლიტიკური პარტია ნაციონალური მოძრაობა, რომ დღემდე სამწუხაროდ მიხეილ სააკაშვილი არის ტყვე იმისათვის, რომ დღემდე ქვეყნის ტერიტორია არის 20%-ით ოკუპირებული იმისათვის, რომ ოლიგარქიული რეჟიმი მალე იქნეს ჩამოშორებული ქვეყნის მართვის სადავეებს. ეს ყველაფერი მიმდინარე სერიოზული პრობლემებია, რომლებიც აუცილებლად გადაწყდება, მაგრამ გადაწყდება კონსოლიდაციით, ერთსულოვნებით და არა ჩასაფრებული პოზიციიდან ერთმანეთზე ნიშნის მოგება, იმიტომ რომ არ მგონია ვინმე იყოს არა, ჩასაფრება არა, უბრალოდ შეკითხვები იქნება ბატონო ნიკა. ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ხელმძღვანელი ხართ. მიხეილ სააკაშვილი ციხეშია და ის უბრალოდ ტყვეობაში კი არ არის. მისი სიცოცხლის საკითხი დგას ახლა კითხვის ნიშნის ქვეშ და ბუნებრივია, მთავარი კითხვები იქნება თქვენგან, როგორ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან და თქვენი ამომრჩეველი მიხეილ სააკაშვილის მომხრეები ამას თქვენ გკითხავენ, რაღა თქმა უნდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ რაც არის გასაკეთებელი ვიდრე ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ამ მოცემულ პერიოდში კეთდება არა მხოლოდ პოლიტიკური პარტიის ლიდერებისა და წევრებისა, თქვენ ხედავთ ხო სხვა ჩვენი კოლეგა პარტიის წარმომადგენლები და ლიდერები ასევე არიან ძალიან აქტიურები, ოჯახის წევრები თავად ახსენეთ, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, მედიის წარმომადგენლები, ხო? ხო, უსამართლო არის უბრალოდ და არ მივიღებ, პირდაპირ გეუბნებით, ვინც არ უნდა იყოს ჩემთვის საპატივცემულო ადამიანი, რას აკეთებთ? აი რო დაესვათ 91 წელს, რას აკეთებდით იმისათვის, რომ ზვიად გამსახურდია რუსს არ მოეკლა, ხო? შესაძლებლობების ფარგლებში ყველაფერი გააკეთეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ იგივე ფატალური შედეგით ახლა არ დასრულდება. არა, მე მგონი მაშინაც დიდი შეცდომა დაუშვა ქართველმა ერმა და რომ ყოფილიყო უფრო მეტი მობილიზაცია, შეიძლება სხვა სიტუაცია ყოფილიყო და ჩვენ ამჯერად ისტორიის ასე შემოგნებას ვერ დავუშვებთ, რა თქმა უნდა. თანამედროვე ქართულ ისტორიას მეც და თქვენ ძალიან კარგად ვიცნობთ და ძალიან ბევრს აკეთებდა მაშინდელი ქართული საზოგადოებაც და ტყვიაზე მიდიოდნენ და ავტომატებით შლიდნენ საპროტესტო აქციებს თბილისის ცენტრალურ ქუჩებში ეს აქციები და ამის ამსახველი ფაქტები თქვენ გახსოვთ, მაგრამ როდესაც ჩვენი მოწინააღმდეგე არის ყველაზე ველური ძალა, რომელიც არის მტერი თანამედროვე ცივილიზაციისა, სამწუხაროდ არ აღმოჩნდა საკმარისი თვეები იმისათვის, რომ ეს პრობლემა გადაგვეწყვიტა. მაგრამ ახლა როგორც არასოდეს მაქვს შინაგანი რწმენა, რომ ეს პრობლემა რაც შეიძლება სწრაფად გადაიჭრება და აქ კიდევ ერთხელ ვამბობ, კომბინაციაში საერთაშორისო მეგობრებისა და ჩვენი ადგილობრივი საზოგადოების ძალისხმევა უნდა იქნეს გათამაშებული და ორივე გაერთიანებული ალბათ, დიახ. ძალის სინერგიული ეფექტით მივიღებთ იმ კუმულაციურ ეფექტს, როდესაც ეს პრობლემა გადაიჭრება. აქ თამაშობს ძალიან დიდ როლს უკრაინა როგორც სახელმწიფო, პოლონელები განსაკუთრებით, ლიტველები განსაკუთრებით, ჩვენ არ ვართ მარტო. მაგრამ ძალიან ვთხოვთ, ეხლა მე არ დისკომფორტს არ მიქმნის არც ერთი კითხვა და მზად ვარ და ჩემი მოვალეობა არის, რომ პასუხი გავცეთ თუნდაც ყველაზე უხერხულ და მტკივნეულ შეკითხვას. თუმცა მე ვხედავ ნაკლებობას ერთსულოვნებისა და სოლიდარობისა და აი ამ ძნელბედობის ჟამს ვხედავ მცდელობას, რომ ცალკეულმა ადამიანებმა მაგალითად ისეთი სახის პრეტენზია წამოაყენონ საჯარო სივრცეში, ბუნებრივია ხა ჟურნალისტებს არ ვგულისხმობ, რომელიც მათ არ ეკუთვნით. აი არიან მე მინახავს პოლიტიკოსები, მოქმედი პარლამენტის წევრები, რომლებიც აკრიტიკებენ პოლიტიკურ ოპოზიციურ სპექტრს და პარლამენტს და ამავე დროს პარლამენტის წევრებიც არიან და მოქმედი პოლიტიკოსებიც არიან და რჩება შთაბეჭდილება, რომ უბრალოდ ნიშის, საკუთარი სოციალური ნიშის გამოძებნის გამო უბრალოდ აკრიტიკებენ გაუგებრად მეორე ნაწილს საზოგადოებისას. მაშინ, როდესაც მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანია ახლა ერთობა, როდესაც თან ერთის მხრივ ვამბობთ, რომ ადამიანი ამ მდგომარეობაშია და მეორე მხრივ შენ დროს პოულობ იმისათვის, რომ აკრიტიკო გაუგებრად თანაც ამის ნაცვლად ხო არ ჯობია მართლა ადგე და სხვა სახის თუნდაც ინდივიდუალური საპროტესტო აქცია გამართო. მე რამდენიმე დღის წინ შემხვდა აქ ვიყავი ვილნიუსში ერთ-ერთი ჩემთვის საპატივცემულო ადამიანის Facebook პოსტი, მიხეილ სააკაშვილის მთავრობის წევრი იყო, გახდა გუბერნატორი, რომელმაც საოცარი განცხადება გააკეთა, რომ რას აკეთებს ნაციონალურმა მოძრაობაო, სად არის, რატომ არ აქტიურობს, არა და ეს ადამიანი არც მინახავს უკანასკნელი, რა ვიცი, მე, წლების განმავლობაში. ვიზე საუბრობთ, მართალი გითხრათ არ ვიცი, ვიზე საუბრობთ. რა მნიშვნელობა აქვს და მერე ამ შესახებ ბოდიში მოიხადა, ეგ ადამიანი იყო მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების დროინდელი მაღალჩინოსანი მთელი 9 წლის განმავლობაში, ხო? კი ბატონო ნიკა, მე მგონი ახლა მიდგომა აზიანეს, მიზნებსა და ამოცანეს. ეს მართლა არ ვიცი რაზე საუბრობთ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა არის, რომ ვიპოვოთ გამოსავალი, ხომ? და ამიტომ გეკითხებით თქვენ, იმიტომ რომ ხვდებით ადამიანებს, ჩვენს მოკავშირეებს და თუ არის ახლა რაღაცა სინათლის სხივი, რომელსაც შეიძლება მოვეჭიდოთ, იმიტომ რომ პოლონელებმა ყველაფერი გააკეთეს, მაგრამ არ გამოვიდა. აი რა არის ახლა შანსი, რომ პუტინის ივანიშვილის მძევალი სააკაშვილი გადავარჩინოთ? არ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ გავათავისუფლოთ, ხო, გადარჩენაზე არის ლაპარაკი და იყო ასეთი სქემა სახალხო დამცველისგან მოცემული, რომ გადავადდეს მისი სასჯელის მოხდა, რაზეც რატი ბრეგაძემ დღეს თქვა, რომ თვითონ ამას ვერ იზამს. აი ამ ვერსიებს თუ განიხილავთ, პარტნიორებთან თუ მსჯელობთ და რა შეიძლება ახლა იყოს გამოსავალი? ყველა ტიპის სცენარი არის მათთან ერთად განხილული. თქვენ უახლოეს მომავალში იხილავთ სხვადასხვა გავლენიანი ევროპელი ლიდერების ვიზიტს საქართველოშიც. უშუალოდ ისინი ადგილზე მოახდენენ მობილიზაციას საერთაშორისო საზოგადოებისა, არა ვილნიუსიდან, არა სტრასბურგიდან, არა ბრიუსელიდან, არამედ საქართველოში, მაგრამ კვლავ ვბრუნდები, დღეს ჩვენ ვართ მართლაც ცივილიზაციური ომის მომსწრენი, ხო, საზოგადოება, ხო, მთელი საერთაშორისო. ვხედავთ რაც ხდება უკრაინაში, ვხედავთ, რომ არაფრად არ უღირს პუტინს ათობით ათასი მშვიდობიანი მოქალაქე. 100 000-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე არის მოკლული უკრაინაში, ხო? და ამ ყველაფერს აკეთებს ადამიანი, რომელიც საღი აზრის მიღმა არის გასული, დიქტატორული უნარჩვევებიც კი გააუმჯობესა და ხვეწავს სისასტიკეს, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად თვალყურს ვადევნებთ. მაგრამ აი ამ კაკების მეთოდებს, საზოგადოების. ფარგლებში სხვადასხვა საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის შუღლის გაღვივება, მაშინ როდესაც ერთის მხრივ ჩვენ ვიცით რამხელა გამოწვევის წინაშე ვართ ქართველებიც, ლიტველებიც, უკრაინელებიც, ხო? არ უნდა დაუსვათ საზოგადოების იმ საღმა ნაწილმა, რომელმაც ვიცით, რომ ამ ყველაფერს აბუყბუყებს რუსული სპეცსამსახურები. ჩემის აზრით, მიზანი მიღწეული იქნება, ნათია, რწმენა მაქვს ამის არის ნაწილი საკითხებისა, რომელსაც პირდაპირ ეთერში მე ვსაუბრობ, არის საკითხები, რომელსაც ვერ შევეხები, ვინაიდან მაგრამ როგორც მივხვდი, უახლოეს მომავალში ჩამოვლენ საქართველოში ლიდერები, რომლებიც მოითხოვენ. დრო არ ითმეს და ძალიან მალე უნდა მოხდეს ეს და შეგიძლიათ გვითხრათ ამ ეტაპზე ვინმეს სახელი და გვარი? არა, რა თქმა უნდა, თქვენ თავად იხილავთ, უახლოეს პერიოდში მოხდება ეს ყველაფერი, მაგრამ მანამ სანამ მოხდება, მერწმუნეთ, ესენი ევროპის სხვადასხვა დედაქალაქებიდან გააკეთებენ იმაზე მეტს, ვიდრე ქართულ საზოგადოებას მიაჩნია ეს ყველაფერი შესაძლებლად. ნამდვილად არის ის იმის მზაობა და ამათ მათ აწუხებთ მიხეილ სააკაშვილი ჯანმრთელობა, ის საფრთხე, რომლის წინაშე ის დადგა და ამავე დროს შიდა პოლიტიკური ვითარება. მათ მიაჩნიათ, რომ მაშინ როდესაც უკრაინაში ხდება ის ბარბაროსული აქტები ყოველდღიურ რეჟიმში, შიდა პოლიტიკური ქართული რეალობა არ შეიძლება იყოს ასეთი დაძაბული, რაც პირდაპირ პროპორციულად ასხამს წყალს რუსეთის იმპერიალისტური ზრახვების წისქვილზე. აქედანაც ამოდიან ისინი და უბრალოდ ვერ წარმოუდგენიათ, როგორ შეიძლება საერთოდ პრეზიდენტი, ქვეყნის მესამე პრეზიდენტი იყოს იმ მდგომარეობაში ქვეყნისა, როგორ მდგომარეობაშიც არის. ამიტომ ბევრი პრაგმატული ინტერესიც ამოძრავებთ ევროპულ ლიდერებს, გარდა ალტრუისტული უბრალოდ ამოცანებისა, ხო და დამოკიდებულებისა მიხეილ სააკაშვილის სადმი, უფრო სწორედ მათ ბევრ მათგანთან მე მქონდა საუბარი და მიხეილ სააკაშვილთან ჰქონდათ და აქვთ მეგობრული დამოკიდებულება, ერთ დროს საკმაოდ ახლო პარტნიორული ურთიერთობა, მაგრამ ამის მიღმა მათ აქვთ დიახაც პრაგმატული ევროპული მოსაზრებები და თვლიან, რომ ეს მდგომარეობა, ეს სტატუს კვო თუ არ შეიცვალა, საქართველო იკარგება როგორც პოტენციური მომავალი ევროპული სახელმწიფო და ისინი თვლიან თავიანთ თავს ვალდებულებად ყველაფერი გააკეთონ იმისათვის, რომ პოსტსაბჭოთა სივრციდანაც კი ქართული საზოგადოების აქტიურობით ჩვენ დავაღწიოთ თავი და ვიდრე ახლა ჩვენ პოლიტიკური ცეცხლი გვიკიდია და მიხეილ სააკაშვილს სჭირდება ჰუმანიტარული დახმარება, აი აქ უკვე რა თქმა უნდა აუცილებელია და მნიშვნელოვანია მათი მეათე ხარისხში აქტიურობა, ვიდრე ოდესმე უაქტიურიათ. ახლა აქ იყო შვედი დელეგაცია ჩამოსული, კარლ ბილდ, მისი მეუღლე ასევე, რომელიც გახლდათ ევროპარლამენტარი, აქტიური არის შვედეთის პოლიტიკაში, იტალიის პოლიტიკაში ჩართული, მან გაიხსენა ისტორია, როდესაც საქართველოს წინააღმდეგ მოხდა რუსული აგრესიის მოტანა, რამდენიმე საათში კარლ ბილდტის თვითმფრინავი აფრინდა და ჩამოფრინდა თბილისში და რუსებს შეუთვალა, რომ საერთაშორისო თბილისის აეროპორტში ვიდგები მე და აბა გაბედეთ და დაბომბეთ ჩვენი ქვეყანა. აი ესეთი მეგობრები ყავდა და ყავს საქართველოს, როდესაც ტყვიებსაც და ბომბებსაც არ შეუშინდნენ და პირადად და ფიზიკურად ჩამოვიდნენ საქართველოში და ახლა როდესაც ხედავენ, რომ იმ ადამიანს უჭირს როგორც არასოდეს მიხეილ სააკაშვილს ყავს გამოკეტილი როგორც ტყვე, რა თქმა უნდა, ესენი ყველაფერს აკეთებენ, ნათია. ნუ გვაქვს ის მოლოდინი, რომ ვინმე რამეს აკლებს ამ პროცესს. არ არის ასეთ. შეუძლებელი იყო იმის განსაზღვრა, რომ ტყვედ დაყვანილი ადამიანი დაგეგმილი დღის წესრიგის მიხედვით გათავისუფლებოდა პუტინისა და ივანიშვილის ტყვეობიდან, მაგრამ ვარ იმაზე მეტად ოპტიმისტურად განწყობილი, ვიდრე წარმომედგინა და ვიმედოვნებ, რომ სულ მცირე ვადაში ჩვენ ამ პრობლემას, შუალედურ პრობლემას გადავჭრით და მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის საფრთხე აღარ დაემუქრება. ნიკა, თქვენ გეგმებზე მინდა გკითხოთ, რჩებით ვილნიუსში, განაგრძობთ შეხვედრებს თუ შეიძლება წახვიდეთ სტრასბურგში ან ევროპის რომელიმე დედაქალაქში იმავე მისიით, რომ მობილიზაცია მოახდინოთ პარტნიორების. მე ვბრუნდები კვლავ თბილისში და რამდენიმე დღეში მივემგზავრები გერმანიაში. დიახ, გერმანიაში მივემგზავრები, სადაც გაიმართება იქაურ სახელისუფლებო წარმომადგენლებთან შეხვედრა, რა თქმა უნდა, ძირითადი საკითხი ასევე იქნება ის, რაც იყო აქ ვილნიუსში. რაც შეეხება აქციებს, რეგიონებში იმართება აქციები და პარტიაც ჩაერთვება ამ პროცესში თუ ოჯახი აპირებს ერთგვარად ეს საზოგადოებრივი წინააღმდეგობის პატარა კერების შექმნას. იქნება ეს ერთობლივი ოჯახთან ერთად თუ რას აპირებთ, ეს მაინტერესებს. რა თქმა უნდა, ეს არის ერთობლივი, არის კომუნიკაცია ჩვენ შორის და ნებისმიერი სახის, მით უმეტეს ახლა ის ღონისძიება, რომელიც უკავშირდება მიხეილ სააკაშვილს, რა თქმა უნდა, იქნება მჭიდრო კომუნიკაციის ფარგლებში განხორციელებული და ეს კომუნიკაცია არსებობს ეს კომუნიკაცია უბრალოდ ძალიან სამწუხაროა, რომ სახელისუფლებო პროპაგანდას აყოლილი ნებსვით თუ უნებლიეთ ადამიანებიც არსებობენ, რომლებიც თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამხელა სამსახურს უწევენ სახელისუფლებო წარმომადგენლებს, როდესაც ცდილობენ ჩამოაგდონ და გააღვივონ შუღლი არარსებული პოლიტიკურ პარტია ნაციონალურ მოძრაობასა და ოჯახის წევრებს შორის. ხო, რა ეს ხო შემთხვევით არ ჩნდება სწორ ადგილას ეს არის კარგად დაგეგმილი კგბ-ს მეთოდებით მომუშავე ხელისუფლების მორიგი რაღაცა ბინძური პროპაგანდა, რომ თითქოს თავის დროზე იყო საუბარი, თითქოს ქალბატონ გიულიო ალასანიასა და ნიკა მელიას შორის იყო გაუგებრობა, მანამდე მიხეილ სააკაშვილის ბიძასა და ნიკა მელიას შორის და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის უკვე ნორმად ქცეული მათი მხრიდან, არავის აღარ უკვირს. ეხლა საზოგადოების დიდმა ნაწილმა იმუნიტეტი გამოიმუშავა, უბრალოდ არსებობს ის ნაწილი საზოგადოების, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნებსვით თუ უნებლიეთ ეგება ქართული ოცნების პროპაგანდას, იმ პროპაგანდას, რომელიც დღითი დღე არა უბრალოდ აი ამ ბინძურ სქემას განვითარებს, არამედ ართაკილობს და მუშვერი სიტყვებით ლანძღავს ჩვენი თანამედროვე გმირი სახელმწიფოს ხალხს, უკრაინელებს. უკრაინის სახელმწიფოს ხელმძღვანელობას, პრეზიდენტ ზელენსკის, მის გუნდს. ანუ აქ ყველაფერი გასაგებია უკვე. დიახ, ეს კგბ-ს სურვილები და მეთოდებიც არ იცვლება და ეს ტროლების და ბოტების ქარხნები და საზოგადოებრივი აზრით მანიპულირებაც ეს ქართული ოცნების სამარკო ნიშანია. დიახ. სხვათა შორის, აი კგბ-ს მეთოდები ვახსენეთ და აქ მიმდინარეობს აქტიური საუბარი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ევროპა უკვე ხვდება და ის ადამიანები, ვინც განსაზღვრავს ევროპულ პოლიტიკას დიდწილად, რომ ერთი და იმავეს ერთნაირად კეთებას აუცილებლად მოყვება იმავე შედეგი და ბევრი რამ არის შესაძლებელი და მათ შორის შესაძლებელი არის საინფორმაციო პოლიტიკა წამყვანი ქვეყნების მედია წარმომადგენლებისა და რას გულისხმობდნენ ისინი, იცით? ჩვენ დღემდე ვსარგებლობთ დემოკრატიული ფასეულობებით და ღირებულებებით და როდესაც ნატოს მოკავშირე და ნატოს მომხრე ექსპერტები ან პოლიტიკოსები გვყავს სტუმრად მოწვეული გადაცემებში, ხო? რახან დემოკრატიული წესწყობილებაა ჩვენთან, აუცილებლად ვთვლით, რომ ნატოს საწინააღმდეგო პოზიციის მქონე ან ევროკავშირის და ცივილიზაციური ინტერესების საწინააღმდეგო მქონე ექსპერტი და პოლიტიკოსიც მოვიწვიოთ გადაცემაშიო და ამ მეთოდებით ჩვენ ვერასოდეს ვერ მოუგებთ ბრძოლას კგბ-ს კარგად გამობრძმენდილ იმ აპარატს. და ამაზეც კი მიმდინარეობს მსჯელობა, ნათია, უჩვეულო იქნებოდა ალბათ 10 წლის წინ მოგესმინათ ევროპელი ლიდერებისგან, რომ ამ გარდამტეხ ეტაპზე ჩვენი კაცობრიობისა შესაძლებელია, აი რა ვიცი, სავანედ წოდებულმა მედია საშუალებებმა, თავისუფლების სავანედ წოდებულმა მედია საშუალებებმა თავი შეიკავონ იმ ადამიანების გადაცემაში მოწვევისგან, რომლებიც კაცობრიობის საწინააღმდეგო პოზიციებს აფიქსირებენ. ამიტომ აი აქამდეც კი მივიდა ევროპა და მსჯელობს უკვე. ალბათ ხო, მედია საშუალებებიც თვითონ გააკეთებენ არჩევანს ამ კუთხით და უკრაინის ომმა ყველაფერი შეცვალა და გარკვეული დამოკიდებულებები ყველგან გადაიხედა და ბუნებრივია მედიასაც გარკვეულწილად ეს შეეხება. მე მადლობა უნდა გითხრათ ჩართვისთვის და უნდა კიდევ ერთხელ იმით მინდა დავასრულო, რომ ნუ გაგიკვირდება თუ კი შეკითხვები იქნება, იმიტომ რომ მდგომარეობა იმდენად კრიტიკულია, რომ ყოველ წუთს სამწუხაროდ გვაქვს მაინც არც თუ ისე კარგის მოლოდინი და ამიტომ ვითხოვთ ქმედით სწრაფ გადამწყვეტ მოქმედებას და განსაკუთრებით თქვენგან, ნაციონალური მოძრაობის ლიდერისგან და პარტიისგან, რომელიც ყველაზე მძლავრი ოპოზიციური ძალაა საქართველოში. არა, ნათია, მე არ მიკვირს, უბრალოდ პირიქით სურს, რომ რაც შეიძლება. მაღალი ხარისხის ერთობა იყოს საზოგადოებაში. აი ეს მეტი არაფერი. და გქონდეს ინფორმაცია, დიახ, და ინფორმირებული ვიყოთ, რას აკეთებს პარტია, რა გადაწყვეტილებები შეიძლება ვნახოთ უახლოეს მომავალში და რა არის თქვენი გეგმები, ამიტომ ეს შეკითხვები იქნება და არ უნდა გაგიკვირდეთ ალბათ. პარტია კიდევ ერთხელ არ მიკვირს ნათია, რატო ვფიქრობთ რომ მიკვირს? პარტიის ძალისხმევა არის ადგილზე, თუმცა პარტიული ინტერესის მიღმა არის, ხო, მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის შენარჩუნება და სიცოცხლის გადარჩენა. ამიტომაც იშლება ის ფონდი, რომელიც გეთანხმებით. ქვეყნის მესამე პრეზიდენტი არ არის პარტია ნაციონალური მოძრაობის დამფუძნებელი და სულის შემდგველი, ხო, მიხეილ სააკაშვილი, ხო, ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, რომელმაც გზა გაუკაფა საქართველოს ევროინტეგრაციისკენ, რომელმაც დიახაც მისცა გასაქანი თაობებს იმ 9 წლის განმავლობაში, რომ იყვნენ თანამოზიანენი იმ ღირებულების ფასეულობებისა, რომლებიც აი აქ არის პრევალირებული იმ სიველურეზე, რომელსაც ადგილი აქვს ახლა კრემლში. ამიტომ ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის ან მხოლოდ პოლიტიკური სპექტრის საკითხი და ეს ყველა ძალიან კარგად ესმის. თუმცა ყველა შეკითხვა მისაღებია, ყველას დიახაც გვაქვს ძალიან დიდი შფოთვა, თუმცა მგონია რომ მობილიზაცია ძალთა, კონსოლიდაცია, მხნეობა და მაქსიმალურად ერთობის ერთმუშტად შეკრა არის გადამწყვეტი. აი რაშიც ვარ დარწმუნებული, ამაში ვარ დარწმუნებული და ამის შემდეგ, როდესაც ადამიანის სიცოცხლეს გადავარჩენთ, ხო? კი ბატონო, რამდენიც გინდა ვიპაიქროთ, სიამოვნებით დამეძახეთ და იცით რომ არც თქვენ მოგერიდება ჩემი და არც მე მომერიდება თქვენი როგორც სტუმარს ეთერში. კი ბატონო.